მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო და ჩემო კარგებო, ჩემო მშვენიერებო, ჩემო უნიკალურებო. მე ძალიან მიხარია, რომ ჩემთან არხზე მართლა ძალიან უნიკალური ადამიანები არიან, მართლა. და მიხარია, რომ უფრო და უფრო მეტი შემოდის ჩემ სივრცეში ასეთი ადამიანები. ეს ჩემთვის მართლა ძალიან დიდი მიღწევა, მადლობა თქვენ. და დღეს მინდა ვნახოთ, განვიხილოთ, რაში არის ეს თქვენი უნიკალურობა. რა არის, აი როგორ ხედავენ თქვენ ადამიანების ხვები, როგორ ხედავენ, აი სინამდვილეში ვინ ახართ, ხო შეიძლება ხა რამდენი გინდათ, აი ესე იგი ისი გული მწყდება რაზე, იცით, როცა წერენ აი ესეთ რაღაცას, რომ აი თუნდაც სწავლა ეზოტერიკა ვიღოთ, ხო, რა თქმა უნდა ეზოტერიკა, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ეზოტერიკული არხი გვაგდა. სხვათაშორის კიდე მადლობა მინდა გითხრა თქვენ, რომ ასეთ მხარდაჭერას მაძლევთ. კი იყო ესეთი კომენტარი, რომ თქვენ ახლა უნდა იყოთ კოუჩი, და მე კოუჩი ვარ სინამდვილეში. უბრალოდ ტარო და მადრიც არის ჩემი ძალიან მაგარი დამხმარე ინსტრუმენტი იმაში, რომ მე შემეძლია აი ამ ინსტრუმენტების დახმარებით უფრო მალე და უფრო ადვილად და უფრო მისი გზა უჩვენო ადამიანს ნებისმიერ სფეროში, ну რა თქმა უნდა უფრო კარიერა, ანუ თავის პირად დანიშნულება, დანიშნულება სოციუმში და ურთიერთობა, როგორ უნდა იყოს, უნდა რა შეცდომები არ უნდა დაუშვას ადამიანი, კონკრეტული ადამიანი კონკრეტულ სიტუაციაში. ამაში ძალიან მეხმარება ეს ორი ინსტრუმენტი, ну, რა თქმა უნდა, ჩემი ცოდნა, რომელიც შეძენილია მაგ წლების მანძილზე. იმიტომ რომ მთელი ცხოვრება სულ ამ ინფორმაციებს ვიძიებ და სულ მაინტერესებს, ჯერ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჩვენ თავზე უნდა გვაინტერესებს, ვინა ვართ, რისთვის ვართ აქ. და მე როგორ როცა შენ ხვდები, რომ შენი გზა შეიძლება და რაც შენ გაიარე ეს გზა, შენ შეგიძლია გაუზიარო სხვას და შეიძლება ის გზა დაეხმარება, რაც შენ უკვე გამოიარე შენი გამოცდილება სხვებს, ეს არის დიდი სიამოვნება და მიჯერეთ, აი ძალიან საკმაოდ დიდი სიამოვნება და მადლობა, რომ თქვენ მაგას ხედავთ, თქვენ იყენებთ ამ ცოდნას და თქვენი ცხოვრება იცვლება. მადლობა იმისთვის, რომ თქვენ უკვე მწერთ ისეთ კომენტარებს, რომ მოგწონთ ეს ჩვენი ფორმატი, რაც გვაქვს არჩეული, და იმიტომ ვამბობ, რომ აქ ჩემთან არიან ძალიან უნიკალური ადამიანები, იმიტომ რომ მხოლოდ ასეთ ადამიანებს შეუძლიათ, რომ პირველ რიგში გაიგონ თავის თავზე ყველაფერი და მერე უკვე და აი უამრავი ადამიანი უკვე მოდის ჩემთან ტრენინგებზე. ალბათ იმ ადამიანმა, ვინც მომწერა, რომ თქვენ ახლა ისე გწყურიათ საუბარი, რომ უნდა იყოთ კოუჩი, მე ვარ კოუჩი და მაგ რამდენიმე კარგი ძალიან ტრენინგი და მობრძანდეთ, შეგიძლიათ კლუბში შემობრძანდეთ ჩვენთან და იქ მერე თქვენ გადახვალთ გეტკურზე. გეტკურზე ხა მე არ ამგონია, ანუ არ ვიცი, მაგრამ არ ამგონია, თუ აქ თითოეულს ვინმე შეიძლება კონდეს კიდე ესეთი პლატფორმა. ეს არის უნიკალური პლატფორმა, სადაც ახლა ძალიან ადვილია რამის, თქვა, გავლა ტრენინგების, სწავლის, მე მთელი ცხოვრება, ну, რაც მე ვითარდები, სულ ახლა წლები უკვე ვიყენებ გეტკურსს და აქაც შემოვიყვანე საქართველოში, რომ უფრო ადვილად მიიღო თქვენ ცოდნა, სადაც არის სულ ყველა ის შედეხა და სულ ყველა აბსოლუტურად თუ რამე არის, მედიტაციები გინდათ, ტრენინგები სხვადასხვა თემებზე და ახლა ძალიან დიდ ტრენინგს მომზადებ იმისთვის, რომ თქვენ გაიგოთ ეს თქვენი, მე გუშინ ხო ვთქვი უკვე ვიდეოში, რომ აი ეს ყველანაირად, რომ უშუალოდ თქვენ თავს თუნდაც გამოსვლაში, ანუ კარმული ურთიერთობიდან და საერთოდ ადვილად რომ გაიაროთ იმისთვისაც ახლა ვაკეთებ ტრენინგებს, იმიტომ რომ მე ვიცი ეს რა ძალიან მტკივნეული თემა, როცა შენ აი რანაირად გრძნობ თავს ამ სიტუაციაში, ну ვიცი, იმიტომ რომ მე ვიყავი 7 წელი ასეთ ურთიერთობაში და ვიცი ეს რა ძალიან მტკივნეული და საშინელება, როცა არავინ არ აყავს, რომ თუნდაც დაელაპარაკო, აუხსნა, უთხრა, კი არიან ადამიანები, შეიძლება თქვათ, ხო, უბრალოდ გირჩევენ, თქვათ, აი თავისი ცხოვრების თქვათ გამოცდილებიდან, მაგრამ როცა პროფესიონალურად ვინმე დაგეხმაროს და არავინ არ არის ეგეთი, ძალიან ძნელია და ეხლა არის ყველანაირი შესაძლებლობები, რომ ჩვენ ერთმანეთს დავეხმაროთ, რომ გავიაროთ, იმიტომ რომ რამდენიც არ უნდა ელაპარაკო ადამიანმა იმაზე, რომ შენ ასეთი ხარ, ძლიერი ხარ, ჭკვი
ხარ, ხარ, ლამაზი ხარ, შეხედე შენ თავს და ასე შემდეგ. არის, როგორც არ უნდა, ну, მე მაგალითად დარწმუნებული ვარ, რომ არის ეს მომენტები, რაც მოდის ჩვენ წინა ცხოვრებიდან, რაც მოყვება ჩვენ იქიდან და რაც ძალიან დიდ გავლენას ახდენს ჩვენ ახლანდელ ცხოვრებაზე და იმიტომ რომ ნუ სხვანაირად მე მაგალითად ვერ ვიპოვ პასუხები იმ სიტუაციებზე, რომელიც თუ გამოვიარე და რა თქმა უნდა, მადრიდსაც რო ვარჩევთ, ხედავს ენ ადამიანები, რომ კი, ნამდვილად არის ჩემ ცხოვრებაში აი ეს მომენტები და ნამდვილად კი ვარ ეგეთი, კი ვიცი, რომ ეგეთი ვარ და რა გავაკეთო, აი ეს რა გავაკეთო, ნელ-ნელა, ნელ-ნელა ქართულად მე თქვენთვის ვამზადებ, იმიტომ რომ იცით თქვენ, რომ მე მუშაობ დიდი ხანია რუსულ სივრცეში და რუსულენოვანების ძის ვაკეთებდი ყველაფერს, ну, იმიტომ რომ ასე მოხდა. თავიდან ახლა ის ცოდნა იქიდან აქ წამოღებული, იმიტომ რომ ნახევრად დედით რუსი ვარ, მამით ქართველი და ასე მოხდა, რომ ჩემი მისია აღმოჩნდა აი აქ ის ცოდნა, რომელიც იქ მივიღე, გამოცდილება, რომ აქ გადმოსულიყავე და აქ გამეცა ეს ცოდნა და რა თქმა უნდა მიხარია, რომ ჩემ სივრცეში ემატებიან ადამიანები, დროს უყოლა ეგეთ ადამიანს, ვისშიც ეხსნება ეგეთი ცოდნა, ყავს მობარებული ადამიანები, მობარებული სულები, ვისაც მე უნდა გასცეს მან ეს ცოდნა და ამიტომ ვიძახე, რომ რაზებული მწყდება, რომ რო წერენ ზოგი ჩემთვის, რომ აი ჩემ წერენ, რომ აი მე არ ვიცი, მე მეშინია და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ეს სამწუხაროა, იმიტომ რომ თქვენ საჭირო ხართ. არიან ადამიანები, რომელიც უშუალოდ თქვენ გელოდებიან. არიან ადამიანები, უშუალოდ ისაც თქვენი რჩევა უნდა, ხო? აი გუშინ უყურებდი, ჩემი მოსწავლეები უკვე დაიწყეს ტაროვის პირველი ჩემი ნაკადი, ვინც იყვნენ, უკვე დაიწყეს მუშაობა და გუშინ ერთ-ერთმა ჩემმა მოსწავლემ ჩამომდო თავისი TikTok-ი, აი გაოცებული ვიყავი, რანაირად კითხულობს ბავშვა, ну ბავშვი რა, ჩემთვის ბავშვები არიან, რა თქმა უნდა, მასწავლებენ. ვაიმე გამოცდი, უსმენდი, იცით როგორ მეტი, არ როგორ შედეს არკანებში, რომ აი სამ კარდზე ერთი კარდი არ დაუმატებია. ერთი და დედა ღმერთო რამდენი ინფორმაცია ამოიღო და გაოცებული ვიყავი, ასე უსმენდი და ისეთი სიამაყით ვისებოდი, რომ ღმერთო მეთქი მადლობა, რომ თან გაბი, აი იცი იგი უნიჭიერესია და შიში მაინც აქვს, რომ აი ეს სოციუმის თემები რა, მაგრამ რამდენია და რა აი კომენტარებს წერენ, რომ აი ღმერთო ჩემო ისი მიხაროდე, რომ რა გითხრათ, იმიტომ რომ საჭირო ხართ, თქვენ არა ხართ ყველა დაინტერესებული ამ თემებით რა, არა ხართ, იმიტომ რომ ეს უკვე აი აქსიომა არის რა, ну ту შენ გაინტერესებს როგორ უნდა იყოს აწყობილი ტრაქტორი, აქ არიჯდები, შენ იჯდები ესეთ ესეთ არხებზე, სადაც არის ყובიან როგორ უნდა იყოს აწყობილი ტრაქტორი. შენ თუ სულ უყურებ ტაროს და შენ თვითონ რომ აი უყურებ ამ კარტს და გინდა რომ ღმერთო მეც მინდა ვიცოდე ეს რას ნიშნავს, მეც მინდა ეს როგორ ლაპარაკობს ეს ხალხი, საიდან იღებს ამ ინფორმაციას, მეც მინდა თუ გინდა ესე იგი უკვე გეძახეს შენ ეს არ მოგეშვებია, ну დამიჯერეთ რამდენჯერ მქონდა ესეთი პერიოდი, რომ დავთქვი, რომ მეთქი მე всё მარტო მადრიდსაზე გადავერთობე, ტაროზე აღარ ვიმუშავებ და ანუ არ მომასვენეს, იმიტომ რომ საჭირო ვარ ვიღაცებისთვის და არ შეიძლება უნდა დაეხმარო და იცით რა მხოლოდ ბედნიერება არის, აი თქვენ ვერ წარმოგიდგენიათ, შეიძლება წარმოგიდგენიათ, მაგრამ აი რამხელა სიამოვნებას, რამხელა სიამაყეს თქვენ სახავთ ჩემში, როცა მე ვკითხულობ თქვენ თითოეულ კომენტარებს. აი ვერ აი როცა პირადში წერენ, ბევრი მწერს, როცა მეუბნებით, რომ აი ასე დამიხმარეთ. ეს რადგან თქვენ ამ და მე მწერ ამაზე წარმოიდგინეთ, რომ მე რა ვიცი, თუ თქვენ მემელოდებოდეთ სიტყვაზე, ხო? აი ამიტომ გეუბნებით, რამდენი ადამიანი ზის, აი როგორც მე ვიჯექი თავის დროზე და ველოდებოდი, რომ როდესმე დამეხმარება ვინმე, სანამ არ გამოჩნდა ჩემი მასწავლებლები, ხო? აი ესეთი მასწავლებლები, ესეთ ასეთი აუცილებელი ადამიანები ხარ თქვენს, ბევრი ადამიანებისთვის, ჩვენ აქ მოვედით იმისთვის, რომ ერთმანეთს დავეხმაროთ და ეს ურთიერთობებიც, აი მტკივნეული ურთიერთობები, ეს ურთიერთ არა მხოლოდ პარტნიორთან, შეიძლება ეს იყოს თუნდაც
დედმამიშვილებთან, ნათესავებთან, მეგობრებთან, ხო? ეს სულ ყველა ადამიანები, სულ ყველა ეს სიტუაციები მოდის იმისთვის აქ ჩვენთან, რომ დაგვეხმარონ ერთმანეთს, რომ ის ამოცანები, რაც ამ სულმა აიკიდა რა, რომ ვიტყვი ხოლმე, რომ წამოვიდა, რომ დაგვეხმარონ აი ამ გზაში, რომ გავიაროთ, იმიტომ რომ სულ ყველა აქ ჩვენ მოვედით არა იმისთვის, რომ აი წვალებისთვის, არა იმ უფრო იმისთვის, რომ ჩვენ აქ ვისიამოვნო და მცხოვრებით. უბრალოდ რა არის, ადრე თუ გვიან მაინც მოგაწვევათ, აი ასე წოდებული ჩვენ ახლა რო ვსწავლობ, ჩემო სწავლები გაიგებენ, მეხუთი ჯვარში ჩავარდნა, ანუ ეს არის ესეთი ტარო აჩვენებს ძალიან მყაფეოდ, აი იმას, როცა ადამიანს აი ჩააგდებენ ისეთ მდგომარეობაში, აი როცა უკვე სტაგნაციაში ზის და ჩააგდებენ ისეთ მდგომარეობაში, როცა გაიძულებენ რომ რამე ისწავლო, ან გაიძულებენ რომ უკვე გასცე შენი ცოდნა, როგორც აი მე ვიყავი რომ აი აქ ყელში ამოვსული, აი აქ ამგონდა ცოდნა რაღაცა დაგროვილი და მეთქე ვეხვეწებოდი ღმერთს, რომ მითხარი ეს გზა ვის უნდა, ეს ცოდნა კაი მე ვისწავლე, ვის გავცე და მითხრეს წადე, დაიწყე ტარო, მეთქი ტარო რა შუაშია, აი ამით შენთან აი მართლა მელაპარაკებოდ, მაშინ ვიყავი გაოცებული, ასე კი არ ვიყავი ძალიან ეზოტერიკაში და ეს იყო ჩემთვის საოცრება, რომ რაღაცა მელაპარაკება, რაღაც ჩემი მე მელაპარაკებოდა, დღეს კი ვიცი რომ მეუბნებოდა რომ დროდემდე იჯდები ასე შენი ცოდნი, წადე ეხლა და თუნდაც ტარო ისწავლე, ტაროს მეშვეობით შემოვლენ ადამიანები და მე უკვე შენ ამ ტაროს მეშვეობით ან მატრიცას მეშვეობით ადამიანებს შენ ცოდნასაც გასცემ, ანუ რაღაცას გზას მაინც გვაჩვენებენ. შეიძლება თქვენ ფსიქოლოგი ხართ, ხო? აი ფსიქოლოგებისთვის ვაფშე ძაა მაგარია, თუნდაც ტაროს სწავლა, თუნდაც აი მანარაზე ხა რო წავალ, ჩვენ ხა ახალი კურსი უნდა გავამზადოთ, იმიტომ რომ მანარაში არის აი ესეთი გაგიჟდებით, რანაირი მოდის იქიდან ინფორმაცია, რანაირი მოდის, რომ აი ეგრევე რო ნებისმიერ სიტუაციაში ეგრევე შეხვალ და გაიგებ იმ წუთში ადამიანი რა მდგომარეობაში, რა სჭირდა, რა შეგიძლია, აი როგორ რატომ არის ეგრე, ანუ რაღაცნაირი სასწაული ინსტრუმენტია და აი ბევრი ფსიქოლოგი ამას იყენებს, სხვათაშორის ეხლა უკვე არის ლაპარაკი იმაზე, ნუ საქართველოში არ ვიცი რამდენად, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში მე ხა რა თქმა უნდა ეხა რუსულ სივრცეშიც ხა ჩემი მასწავლებელი სივრცეში მე ვიმყოფები, იმიტომ რომ ყველა მენტორს თავისი მენტორი უნდა ყავდეს თავის თავად, იმიტომ რომ შენ თუ არ აყავს ვინმე ეხლა რანაირად ეგ აუცილებელია, უნდა აიღო ცოდნა იმ ადამიანისგან, ვინც თვითონ ყავს ისეთი მასწავლებელი გურუ, ვისგან დაუშვით ვიღებთ ინფორმაციას ჩვენ ახლა, ხო? და არის ახლა ძალიან მაგარი თემა, რომ უკვე HR-ის თუ დაუშვით ფლობს ან ასტროლოგიას, ან ტაროს, ან ნუმეროლოგიას, უფრო პრიორიტეტი ექნება, იმიტომ რომ ადვილად შეუძლია რომ გაიგოს, თქვათ, ადამიანი, როგორი ადამიანი. მე ჩვენ პრაქტიკა მაქვს, იმის მე რო ვსწავლობდი ჩემთან ახლა, იყო ერთი გოგო და მაგას ჰქონდა თავისი ბიზნესი, რესტორანი ჰქონდა და ესე იგი სულ არ ჩერდეთ, აი ეს მივიღო, ეს არ მივიღო, ამა შეჭვი მეპარება, რატომ მეპარება, აბა მოდი ვნახო და მართა ყველაფერი რო აი ისე, ანუ პერსონალს რო იღებდა ყველა ადამიანი, ასე შევამოწმეთ და აი მართლა არც ერთხელ არ შევწდით რა. და ეს არის აი როცა შენ ხარ ესე, ну ნებისმიერ ადამიანს ახლა უკვე აღარ არის ეს, მე იმიტომ მინდა რომ თქვენ გითხრათ, რომ ეს არ არის უკვე ისეთი ინსტრუმენტი, რომ აი ვიმკითხავთ, მოდი ვიმკითხავთ. ну ეს ახლა დაანდაბალი მიდგომა ტაროსადმი რა, იმიტომ რომ ტაროს აქვს იმ ხელა ძალა და იმ ხელა ინფორმაცია, რომ აი ასე, ну ეს ბავშვური თემები კი გაერთონ, მაგრამ აი მინა ჩემ თავს დავეხმარო, თუნდაც ჩემ მეგობრებს დავეხმარო, ჩემ სამსახურს დავეხმარო, აი რამე თქვათ ახლა გააქვთ თქვათ პროექტი, ხო ვნახო აბა ეს პროექტი რანაირად იქნება, როგორ განვითარდება და ასე შემდეგ, რასაც აი ეს არის უნიკალური ინსტრუმენტი. უბრალოდ მე რატომ ამაზე სულ ასე ლაპარაკობ, მე მინდა რომ თქვენ იცოდეთ, რომ აქ არანაირი შიში არ არის, შიში მაშინ არის თუ თქვენ ახლა გეუბნები, მოდი აბა შავი მაგია და მოდი რიტუალები და მოდი ის,
მე მართლა ვარ ძალიან ეკოლოგიურად, აი მიხარია რომ ეკოლოგიურად მუშაობ აროსთან და ვასწავლე კიდევაც და ვიცი რომ შემოსწავლები იქნებიან ერთეულები თუნდაც ქართულ ენოვანების სივრცეში. იმიტომ რომ აი მაგათაც აქვთ ეგო სხვანაირი მიდგომა და იციან რომ ეს არის ფსიქოლოგიის წიგნი რა. აი ეს მინდოდა თქვენთვის მეთქვა ნაკადში ვმუშაობ ყოველთვის, ამიტომ ესე იგი საჭირო იყო ვიღაცებისთვის ეს ამისი ინფორმაცია და არ შეგეშინდეთ თუ გიძახ ეს ხო წადეთ ნახეთ ახლა თუ არ გინდათ მე ხო არ გეუნდეთ მოდით ჩემთან სუყოლა თუმცა მე მინდა რომ სუყოლა მისწავლოს ჩემ სკოლას ჩემ აკადემიაში იმიტომ რომ ჩვენ არა გვაქვს აი ეს დაზე აი ვიზე პირო და დავიზე პირო ახლა ღმერთო ჩვენთვის იმ რო ვნახე მე ხა სანამ დავიწყე სწავლა იქ სადაც სწავლობდი იმდენი იყო რომ უნდა 78 არ კარნე ახლა მიდი შენ დაემახსოვრე ხა 78 მნიშვნელობა ამისი ჯანმრთელობა რა არის აი ურთიერთობაში სამსახურში ბიზნესში ფულში იმაში და ფიზიკურში და გადატრიალებული კარგით რა ახლა მე მაგის სად მაქვს მაგის ნერვები აი ის მიდგომა და როცა შენ ახლა ენერგიით სწავლობ და იც ენერგია არკანის ხო შენ თვითონ ეს არის სხვანაირი დონე რა ამიტომ თუ ვინმეს გაინტერესებს ჩვენი მიდგომა არის აქ მარათონებით შეგიძლიათ ნახოთ აქ არხზე მაგდადებული და თუ არა და მოგწერეთ და აგიხსნიან ყველაფერს არის დამხმარე ანუ ჩვენთან ჩემი კოლეგები არის ლინკები ვიდეოს გვერდს და მიმართ და ხედით ჩემი თანა შეიძლება ყველაფერიან თქვენ დაგეხმარებათ всё ნახოთ ახლა ჩვენ ანუ დღეს მინდა რა გავაკეთო ანუ რა კითხები გამზადებული მაქვს ნახოთ აბა თქვენ რატომღაც მინდოდა დღეს მიმუშავა მე სამ დასთაზე ну კარგით რადგან ეს მინდოდა ესე იგი მასეც უნდა იყოს და ვიმუშაოთ მასე და ეს გოჭი რატო ხარ შენ ასე შეტრიალებული ხო აი ეს კარგით დავიწყოთ ახლა ჩვენ ანუ როგორ ადამიანი ქთვლიან თქვენი გარშემო ოფი ადამიანები როგორ ხედავენ ეგენი თქვენ როგორ თვლით რომ თქვენ როგორი ადამიანი ხართ სინამდვილეში როგორი ხართ რაში არის აი ეს თქვენი უნიკალურობა სხვებთან შედარებით მოდეთ აი ესე ავიღოთ ვნახოთ აბა როგორ ვლინდება აი ეს უნიკალურობა თქვენი თქვენ ცხოვრებაში სხვებზე როგორ მოქმედებს ეს თქვენი უნიკალურობა რა უნდა შეცვალოთ თქვენ თქვენში და რა არავითარ შემთხვევაში არ უნდა შეცვალოთ რაც არ უნდა იყოს აი ეს ნახოთ და მე რა გკითხები გვექნება აუცილებლად. იქე, ну, ნახოთ. ეხლა რადგან ვთქვი, ეგ არ ვიცი, მე ნაკადში ვარ, სუყოლოთის ნაკადში მუშაობ, ჩემთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც მეუბნებიან, ისე მუშაობ, ისე ახლა რადგან მითხრა სამი დასტა აიღე, სამ დასტაზე ვიმუშავებ, კი ბატონო, როგორც არ ვიცი, თან წამოვიდნენ თვითონ ეს დასტები და ასე იგი, ასე უნდა იყოს. так და ეს მე სამი დასტა ძალიან რაღაც ამბოლო დროს სულ გველაპარაკება და სულ იწყოს რა. ნახოთ. ანუ სხვადასხვა ფსიქოლოგიის წიგნებიდან მოდის რაღაცა ნიშნები ჩვენთვის. აი ეს ნიშნავს ჩვენთვის старо, აი ეს არის ფსიქოლოგიის წიგნი. და აქედან არის მოდის ინფორმაცია. წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ ახლა ეს კითხები რაც აგვაქვს და გავხსენით, ავიღეთ სამი წიგნი სხვადასხვა ავტორების და იქიდან ვიღებთ ახლა ინფორმაციას, კი, გამარჯობა. მართალი ვარ, ასე მითხრეს. დავიწყოთ, ამო. როგორი აი როგორ ხედავ საზოგადოება, როგორი ადამიანი ხარ თქვენ? ვაი, მეგავოცე. ორი დასტა და ნახეთ, ორი არის, ანუ ენერგია ნახეთ როგორი არის, ორი თასების მეფე. ახლა აგიხსნით, რას ნიშნავს არ და ცხრიანი პენტაკლების. ანუ
ყველა ვარიანტში საზოგადოება ხედავს თქვენ ნახატ არ აქვს მნიშვნელობა გოგო ხარტო ბიჭი ვინც უყურებს იმიტომ რომ აქ არის ენერგია როგორც ენერგია ისე ავიღებ მე თასების მეფე ну საერთოდ ახლა შეიძლება ნახატ საერთოდ თასების დედოფალი ხო გოგოებისთვის ეს არის აი უფრო ნაზი უფრო ანუ ძალიან კეთილია ძალიან ესეთი ემპათია ძალიან ძალიან მაგრამ არის აი უფრო გოგუშკა გოგუშკა ხო ხდები და ანუ უკვე როცა შენ ხარ როცა აჩვენებენ შენს თავს მეფეს ენერგიაში მეფეს უკვე სხვანაირია აი მაგალითად დედოფალს მაგას არ შეუძლია ჯერ თავისი ენერგია თავისი ვერ მართავს ისე თავის ემოციებს, როგორც დაუშვოთ მართავს ახლა მეფე, ხო? მეფე უფრო შენდგარი ტიპია, უფრო იცის მაგან ფსიქოლოგიაში ძალიან კარგად ერკვევა, ძალიან ისეთი აი გამცემი ადამიანია, ძალიან შენდგარი ადამიანია, ძალიან უკვე ანუ სტაბილური ადამიანი, მაგრამ აი ნუ აი ეს არის მართლა თქვენ ხედავენ ეგეთ ადამიანს, რომელიც აი ძალიან კეთილი, ძალიან ესეთი აი გამგები, ძალიან აი ყოველფრის გაგება შეუძლია, დახმარება შეუძლია. ანუ თვითონ ჭკვიანია ძალიან, თვითონ თავისი ცხოვრება, თავისი ეს ყოველი შექმნა თვითონ. ანუ ისეთი რჩევებით შეუძლია, შეგიძლიათ მისცეთ სხვა ადამიანებს, რომ მართლა საჭიროა, აი ყოველას აი უკეთილესი ადამიანი რო იყვიან რა, იმიტომ რომ ანუ ეზოტერიკა რა თქმა უნდა ეს თქვენი თემა შეიძლება სხვადასხვა დარგშიც თქვენ ახლა ანუ პროფესიონალიც ხართ უკვე რა, იმიტომ რომ თქვენთან ადამიანი როცა მოდის სუმცირე ხო? თქვენ ხართ ისეთი ადამიანი, რომელიც შეუძლია დაეხმაროს თუნდაც სიტყვით მოусმინო რამე რჩევა მისცე. ანუ შემდგარი ადამიანი, ანუ ცხრიანი პენტაკლები ეს როცა უკვე მე ბევრი რაღაცა გამოვლილი მაქვს, მე უკვე გამოცდილება მაქვს, მე უკვე მართლა ანუ როცა დაფას აი უკვე მაფასებენ გაიგეთ, როცა აქ ადამიანს აფასებენ, ადამიანის ცოდნას, რომ თქვენი სიტყვაც მნიშვნელოვანი უნდა იყოს სხვებისთვის, იმიტომ რომ როცა აი დაუშვათ დაჭირდებათ რჩევა თქვენთან მოვლენ და კითხავენ, შეიძლება ბევრი ადამიანი მოგმართავს თქვენ, იმიტომ რომ იციან, რომ აი თქვენი ცოდნა არის ძალიან ძვირფასი ადამიანებისთვის. ძალიან ძვირფასია, იმიტომ რომ თან ახლა როგორ არის კიდე ნახეთ, როგორ ხედავენ აქ ახლა რა თქმა უნდა, აი ძალიან შეიძლება უცნაური ჩაცმულობა გიყვარდეთ, ან უცნაური როგორ ნახეთ, ლამაზიც რა თქმა უნდა გიყვარდეს, სილამაზე გიყვარდეს, სიკოხთავე გიყვარდეს, თავის მოვლა შეიძლება სხვადასხვანაირად იცმევთ და ანუ აქ როგორ გითხრათ ახლა თვითონაც ახლა ზოგჯერ შეგიძლიათ იყოს ძალიან თბილი, ზოგჯერ შეიძლება იყოს მკაცრე, მაგრამ ეს ყველაფერი თქვენი სიმკაცრე როგორია იცით, აი რომელიცაც აი დაუშვათ რომ შეიძლება თქვენ შენიშნაც რომ მისცეთ სხვას, ხო? იმ ამ შენიშნას ეს შენიშნა გულს არ ტკენს, იმიტომ რომ რაღაცნაირად აი რბილად აძლევთ თუნდაც მაგ შენიშნასაც და სიყვარულით. გაიგეთ, სიყვარულით სავსე ადამიანი, ადამიანი რომელიცაც შეუძლია გაცემა სიყვარულის, იმიტომ რომ იცის თვითონ ეს რას ნიშნავს. ანუ იცის უკვე გამოვლილი აქვს ბევრი რამ ამ ადამიანს და სიყვარულის ფასი იცის. აი ეს მინდა რომ გითხრათ კიდე რა. და არ გამიკვირდება რომ აქ ახლა უკვე მიყურებენ ან კოუჩები, ან მართლა ადამიანები, ვინც ახლა მუშაობს დაუშვოთ ადამიანებთან, სხვებთან და გასცემენ თავის ცოდნას და ჩემი კოლეგები თუნდაც ახლა რა თქმა უნდა, ნუ ეზოტერიკოსა და ანუ ადამიანები, რომელსაც აინტერესებს ეს სულიერი ცხოვრება და იცის კიდევაც, ნუ ცოდნა აქვს, შეიძლება ახლა თქვენ თქვათ, რომ მე არა ვარ ჯერ ეზოტერიკოსი და მარტო ჩემ თავზე ვმუშაობ, მაგრამ ნახეთ, შეიძლება თქვენ სხვებთან შედარებით უფრო მეტი იცით უკვე და ამიტომ შეიძლება თქვენთან მოვლენ უბრალოდ ახლა არა აქვს მნიშვნელობა ას აქვს, მაგრამ თქვენ გთვლიან, რომ იმაძე მეტი მაინც იცით, აი არიან ზოგი მაგალითად ახალგაზრდები, რომ იმდენი სიბრძნე დევს, მეც ახლა ხოლმე ხედავ ჩემ მოსწავლეები ვინც არიან, იმდენი ცოდნა დევს, აი გაოცებული ვუსმენ ხოლმე ზოგჯერ, აი ჩემი გოგოები რო შლიან, აი
მართლა გეუბნებით ასე უყურებ, რომ აი რამდენის აქვთ მაგათ ცოდნა, რამდენი იყო ეს ცოდნა დამალული და რამ როგორ მოდეს, გამოდეს, აი გაგეჟებული ვარ, მაგრამ პრინციპში ახლა ის მედიტაციები, რითიც ჩვენ ვსწავლობთ, ის სამაგარი, ის ძამბე გოგოს გაეხსნათ უამრავი ისეთი დახურული ცოდნა, რაც მართლა თვითონაც გაოცებულები არიან. იმიტომ რომ ზოგი წამოვიდა უბრალოდ ინტერესის გულისთვის და ან უნდოდათ უბრალოდ ჩემ სივრცეში ყოფნა და ასე ნამდვილში აღმოჩნდა, რომ მართლა ძაამაგრები არიან და ძაანიჭიერები. ნახოთ ახლა თქვენ როგორ თვლით თქვენს თავს, როგორ ადამიანად. Ну, თქვენ ახლა კი ბატონო ხართ, როგორ იცით, აი ნამდვილად რაც ვილაპარაკე, კი ხართ ადამიანი, ჯერ ესეთი ძალიან სულ სწრაფი, ძალიან სულ ჩქარობ, ძალიან სულ მოქმედებ, ძალიან სულ შეიძლება გადადიხართ სადღაც, მიდიხართ, მოდიხართ, მაგრამ როგორ არის იცით, თვითონ რომ მართლა ანუ ბევრი სირთულეები გაქვთ გამოვლილი, თუნდაც აი ნახეთ სიყვარულის თემაში, ხო? გამოვლილი გაქვთ ძალიან ბევრი სირთულეები, მაგრამ აი ეხლა მაგრამ მაინც როგორ ხართ იცით, არა ხართ თქვენ ეს ადამიანი, რომელიც იმის მიუხედავად, რომ მე ცხოვრებაში ბევრი სირთულე ვნახე, რომ მე ახლა ვზივარ ახლა და დეპრესიაში ვარ, არა. არა, მე პირიქით, აი ძალიან მინდა გაცემა, ანუ აი ვის დავეხმარო, რა გავაკეთო, თქვათ ახლა აი მოძრავი ადამიანი ხარ, ძალიან მოძრავი ადამიანი ხარ და ძალიან როგორ გითხრათ, აი ყველაფრის, აი თითქოს როგორ იცი, უფრო ანუ ეს სირთულეები რაც თქვენ გაიარეთ, ხო, თქვენ არ დაგამძიმათ, თქვენ არ გაგხადათ ესეთ ადამიანად, აი მძიმე ადამიანი და აი პირიქით რა, შეიძლება იყოს სირთულეები ურთიერთობაში, სიყვარულში, რაღაცებში და მაინც აი იღებთ როგორც გაკვეთილს და მაინც სუფთა გულით მიდიხართ ადამიანებთან, გაიგეთ? ანუ მაინც აი თითქოს შეიძლება ბავშვივით ხართ, გაიგეთ? ანუ არ იციკლებით იმ არ ხართ დაციკლულები, თქვათ მარტო სირთულები, ნუ იყო და იყო, всё დარჩა, ხა წავიდა რა, ანუ წარსულით არ ცხოვრობთ, მოდეთ ასე ვთქვათ რა. ანუ იმ წარსულიდან, რომელიც შეიძლება მძიმე იყო, თქვენ დატოვეთ და холот карги айгет икидан да айам каргс авцелеб цхвебзец ра ано ар минда ра эс твирти ват ватри ар минда ро эс рагаца кида ну иqo цавида всё ме хла ахал цховребаши мивдевар ахали ахал гзас вирчев да цинсла минда айгет эгре фикроб ткен хла ну унда фикробет ту ткени резонир да ано ткензе хо ვნახოთ ახლა სინამდვილეში ვინახართ თქვენ, სინამდვილეში ვინახართ თქვენ. Ну, სინამდვილეში ზუსტად ენერგიაში ხართ თქვენ, აი რაც მე აღწერე თავში, როგორ ხედავენ მეფის თასების მეფის ენერგიაში ხართ. სინამდვილეში თქვენ ხართ ეს ადამიანი, რომელიც მართლა შეუძლია სხვა ადამიანების ცხოვრების ცვლილება, იმიტომ რომ ისე ვის აი აღარ გავიმეორებ, იმიტომ რომ ცხრიანი თასების ეს არის ნამდვილად ენერგია, იცით ჩემო მოსწავლეებმა თასების მეფის და აი თქვენ ხართ სინამდვილეში ადამიანი, რომელიც დღეს უნდა იყოს ქმაყოფილი იმით, როგორ იცვლება მისი ცხოვრება. ანუ თქვენი ცხოვრება, ადა ნახეთ, მე რა შემიძლია გითხრათ, ნახეთ აქ როგორი საინტერესო ინფორმაცია, даже აქ უფრო მაღალი ძალების ადა მოდის აქ ინფორმაცია, იმიტომ რომ 10-იანი არის ახლა, ну, фортуна. ანუ ნახეთ, ეს როცა შენ აი მადლიერებაზე, რომ რატო არის მნიშვნელოვანი მადლიერება, იმიტომ რომ აქ ადამიანი ქმაყოფილია. და ახლა სამყარო შეიძლება დაგცინის რაში, შენ ჯერ არ იცი კიდე რა გელოდება, შენ მხოლოდ და მხოლოდ ხარ საწყისში, ხარ შენ იმ ცხოვრების, რა ცხოვრებას შენ გელოდება. რატო? იმიტომ რომ შენ უკვე ხარ ქმაყოფილი და ბედნიერი იმით, რაც გაქვს დღეს. შენ უკვე დილით რო იღვიძებთ, ხო? ან დღეში რამდენიმე ჯერ რო გაგახსენდება რაღაც მომენტები, მადლიერი ვარ, მე მადლიერი ვარ, იმიტომ რომ აი ჯერ გავიღვიძე მადლიერი ვარ, რომ მე თქვა, ანუ ყველაფრის მადლსაც უცხადებ თქვენ სამყაროს, ეუბნებით რომ მე ძალიან მადლიერი ვარ და ნახეთ ეს ხო იცით როგორ მუშაობს, რომ როცა შენ მადლობას ეუბნები უფალს, მაღალ ძალებს, იმაში რაც შენ უკვე გაქვს, შენ უკვე აი ნუ როგორ დაგცი
სინეს ხო ღმერთი რო შენ ჯერ არ იცი რა არის კარგი ჯერ ახლა დაიწყე მოიცადე ჩვენ განახებდა და შეიძლება მე გავადრო შეხოთაშორის მე მქონდა ადრე წლების უკან როცა ვიყავი დაკავებული ქსელურ მარკეტინგით და საკმაოდ კარგი ლიდერი ვიყავი იქაც და აი ვინც იყო უკვე წარმატებული ადამიანი მენტორებიც მყავდა საკმაოდ უძლიერი სპირონებები და ეგენი როცა ლაპარაკობდნენ რომ აი ცეთ რა არის მე ახლა ისეთი ცხოვრები ცხოვრობ რომ ვერ წარმომედგინა თუ ეგეთი რამე შეიძლება და ვერ წარმომედგინა რომ აი რაღაც აი ასეთი ვერც ვოცნებობდი აი დღეს მეც იგივე შემიძლია თქვა რომ ვერც ვოცნებობდი რატო იმიტომ რომ ყველაფერზე თუ რამე მქონდა ყოველთვის მადლობას ვეუბნები აი მადლობა ღმერთო აი დღეს აი ეს საწოლე მაგ ეს საჭმელი მაგ ეს სიrce მაგ ეს ადამიანები მყავს აი ეს ჩემი საქმე რომ მომეცი რომელიც მე მიყვარს და რითიც მე შემიძლია ვიყო საჭირო სხვებისთვის სულ მადლობას ვეუბნებოდი და აი მაგიტომ უფრო და უფრო ეს ცხოვრება იცვლება და ისეთ რაღაცებში აღმოჩნდი რომ აი მართლა სასწაული აი აქ თქვენ ხართ ეგეთ ენერგიაში რომ თქვენ რო ხართ მადლიერი თქვენ ხართ თქვენი ხართ სინამდვილეში მაღალი ძალები აი ამას გეუბნებიან რომ შენ თან პლუს კიდე ნაკაცში ხართ რას ნიშნავს ნაკაცში როცა მე ვამბობ მე ვენდობი სამყაროს მე სამყაროს ვეუბნები ანუ რა მინდა და სამყარო მე მაგზას გმაჩვენებს ანუ ახალ ადამიანებს მაცნობებს ახალ სიტუაციებში მაგდებს ხო ანუ ეს არის როგორიც რას ნიშნავს ნაკაჩი? აი დაუშვოთ რაღაცაზე გაიფიქრეთ, რა ეს მჭირდება. დაუშვოთ, აი ეს როგორ და უცბად, აი თუნდაც სტაროს გაშლა, ელემენტ ეს არის ვაფშე ელემენტარო. აი რაღაცას ფიქრობთ ხო, რაღაცა თემა გაწუხობთ თქვენ და შეიძლება თქვათ, ეხლა რაღაცა ვიდეო მოგეწონათ და დააწეგეთ. ვაიმე, რა ეს ეს რა თუ არის, ჩემზე ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ თქვენ ეხლა უკვე ეს ასე მუშაობს ნაკადი რა. ან დაუშვოთ მე რაღაცა სიმღერა მანქანაში დაჯეკეთ. უი მე ჩართეთ რომ ღმერთო ეს ჩემი. ან წიგნი გადაშალეთ. აი ეს არის ნაკაჩი ცხოვრება, როცა შენ ადამი როცა შენ უცხადებ სამყაროს ნდობას, სამყარო მერი შენ სამაგივროს გიხდეს რითი რომ გაძლევთ სიტუაციებს ადამიანებს იმისთვის რომ ამაგათმა აი დაგეხმარონ იმაში რომ შენ ახლა დაუშვათ კონდეს ის რა შენ გინდეთ რომ შენ აქ უკვე მადლიერი ხარ და რა თქმა უნდა სამყარო გეუბნება ჯერ სადა ხარ ჯერ ახლა ეს ახალი დაწყებული არის ჯერ ყველაფერი შენ კი გონია რომ უკვე ну ай маршла ისე ვარ რომ პრინციპში ну ყოფილი ვარ ხო აი გეუბნება თქვენ აქ სამყარო რომ ჯერ მაცალი რა ჯერ მაცალი ჯერ ახლა იწება შენი სიამოვნებები რა აი ეს არის და თქვენ თვითონ შეგიძლიათ უკვე ანუ ამ ნაკაჩი წაშეიყვანოთ ადამიანები ну საჭირო პიროვნება ხართ რომელიც თვითონაც ვითარდება ბევრი რამე რაც თქვია გამოიარა და შეუძლიეს სხვა ადამიანებსაც დაეხმაროს აი ცვლილებებშიც. აი ძამაგ არის რამე არის აქ. კარგი. ვნახოთ ახლა ჩვენ კიდე გრძელი გამოგვია ვიდეო, ну, ала მე მგონდა чай укомзадеболи онда кондет. Угу. ვნახოთ ახლა ჩვენ, ну, раши არის ეს თქვენი უნიკალურობა სხვებთან შედარებით. მოდეთ ნახოთ, აბა რაში არის. აი რაში არის? აქ სხვადასხვა სულ მამაკაცის ენერგიები, ანუ ისეთ ეს რა კიდევაც გეუბნები. ეს მაჩვენებენ, აი ამით მაჩვენებენ თქვენ სიძლიერეს. გაიგეთ, რომ უკვე თქვენ აქ არ ნიშნავს იმას, რომ თქვენ ახლა всё კაცით რაღაცა. არა. აქ უბრალოდ მაჩვენე როცა ადამიანი კაცი რა არის? კაცი არის პასუხისმგებლობა, რამდენი ხა არ გაიცინოთ ახლა. ნუ ასე რა, პასუხისმგებლობა. ეს არის დანიშნულება რა. ადამიანი რომელიც რაღაცაზე პასუხს უკვე აგებ, იმიტომ რომ ნუ ასე. ეს სამყაროდან ასე. ეხა ნახეთ, რა ხდება აქ? ეხა თქვენ რითი ხართ განცხავებული? აი ზუსტად იმით რომ შენ თქვენ აკეთებთ. გაიგეთ, ზოგი ზის და მარტო ოცნებობს. თქვენ აკეთებთ და თქვენ ოცნებას ახორციელებთ რა. ანუ თქვენ ახლა იმ ვითარდებით იმ საქმეში, თქვენ ანათებთ, თქვენ აცხადებთ, თქვენ ბედავთ, თქვენ მოქმედებთ. აი ეგ არის, იმიტომ რომ რამდენიც გინდა ადამიანი, იმიტომ გითხარით, მე რითი დავიწყე ვიდეო.
თქვენ ხართ აქ უნიკალური ადამიანები, განსხვავებული ადამიანები, ვინც უყურებს აი თავიდან ბოლომდე ჩემ ვიდეოს, ესენი მართლა უნიკალური პიროვნებები არიან, იმიტომ რომ თქვენ უკვე გამოუცხადეთ სამყაროს, რომ მე მზად ვარ, ვიმოქმედ, რა ვქნა, რა გავაკეთო, მითხარი და აი აქ თქვენი ვარსკვლავი უკვე აინთო და იმიტომ რომ თქვენ სხვებთან შედარებით კი არ ზიხარ და კი არ უცნებობთ, თქვენ მოქმედებთ. აი ეგეთ რა ხდება. შეიძლება ადამიანმა იჯდეს და იოცნებოს რომ რამეზე ხო და რამდენიც გიდა თქვენ გარშემო მოყვები დარწმუნებული ვარ, აი მარტო ზის და ოცნებობს და აი თქვენ უკვე იცით რომ სამყაროში თუ რამე არსებობს, ეს არის ჩემთვის, ჩემთვის, ყველაფერი ჩემთვის არის. უბრალოდ მე რაღაცა უნდა გავანძრიო ხელი, რამე გავაკეთო და ჩემი ვარსკვლავი უნდა გავხსნა, ანუ ჩემი ნიჭი უნდა გავხსნა. ანუ თქვენ უკვე ხართ განსხვავებული იმით, რომ თქვენ უკვე ხედავენ. ანუ ეს ნიშნავს, როცა ხედავენ, რომ ანათებთ თქვენ, როცა თქვენ უკვე ხსნით თქვენს ნიჭს და იმისთვის, რომ უკვე საზოგადოებამ დაინახა რაღაცას აკეთებ, თუნდაც შეიძლება ზოგი ჩქარა უკვე ყველას გამოაცხა, შეიძლება ცნობილი პიროვნება ხარ თქვენ უკვე და დაუშვოთ და აკეთებთ უკვე იმას, რომ თქვენი ქმედება, თქვენი საქმიანობა უკვე სხვებმაც დაინახოთ. აი როგორც გითხარით ჩემ მოსწავლეებზე, თუ მოსწავლეებზე, იმიტომ რომ ბევრმა გახსნეს, ნუ ბევრმა არა, ანუ გახსნეს. თუნდაც გახსნეს, ანუ მე გავედი უკვე თქვა ის რა ქვია, საზოგადოებაში მე გავედი საჯაროდ, მე დავანახე ჩემი თავი, მე დავანახე ჩემი ნიჭი, მე უკვე ვიმოქმედე, ეს იყო ჩემი პირველი ნაბიჯი და ანუ ეხლა უკვე ან მე ვუთხარი, თუნდაც რაღაცა დაინტერესებული ხართ ხო, მე ვუთხარი უკვე ყველას, რომ მე აი თქვა სიტყვაზე სწავლობ ტაროს ხო, ან ასტროლოგიას სწავლობ თქვა ხო, მე უკვე ვთქვი ეგა, მე უკვე თქვა წერე ვიდეო, მე უკვე თქვათ მეგობრებს უთხარი, ნათესავებს უთხარი, ან ზოგი თქვენგანი თქვათ მსახიობი ხარ ხო, ყავსა გოგოები უნჭერეს მსახიობი, ან ბლოგერები ხო, მე უკვე დავანახე ჩემი თავი ხო რაღაცით, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ აი აქ სხვათა შორის ახლა არ ვიცი თუ დარჩენეს გოგოები, შეიძლება გავიდნენ რომ ეზოტერიკა არაში შუაში, მაგრამ ნუ რა ვქნა, იმიტომ გეუბნები თავიდან ბოლომდე უნდა უყუროთ. აქ შეიძლება თასების მეფე, ეს საერთაშორისო, ეს არის ხელოვანი ადამიანი, ეს არის ადამიანი, ეს შეიძლება იყოს აქ ადამიანი, კარგი ვიზაჟისტები, კარგი მსახიობები, კარგი ანუ მწერალი გინდაც ხო, გინდაც ახლა ანუ ისეთი აი ხელოვანი პიროვნება რა, აი მოდით ასე ვთქვათ რა, აი ამაშიც არის აქ, ნუ უბრალოდ ახლა რაღაც შევედი მე ახლა ეზოტერიკულ თემაში, თორემ პრინციპში აი აქ ადამიანი არის პროფესიონალი თავის საქმეს, უეჭველი, უკვე ხედავენ მაგაში, აი ძაა მაგარ ძლიერ პროფესიონალს რა, როცა თუ დაუშვოთ თქვენ ხართ ხელოვანი ადამიანი, ეგაც აქ არის რა. Ну, ехла, ეს უკვე თუ ვინმე გავიდა, ხო რა ვქნა თუ არა და აგერ თუ აქ ახარ, კიდე წერეთ რა ხარ. ხელოვანი ადამიანები რა, იმიტომ რომ ну, ეხა ნაკაჩი როცა ხარ, ინფორმაცია შეიძლება მერე მოდეს რა. კარგით, ნახოთ, აბა, ну, დაინახოთ, გითხარით, ანუ რა არის თქვენი განსხვავება და ნახოთ, აბა, როგორ ვლინდება თქვენ ცხოვრებაში ეს თქვენი უნიკალურობა. აი როგორ ვლინდება და თქვენ როგორ ხართ, იცით, თქვენ აქ თქვენ ცხოვრებაში პირველ რიგში თქვენ ცხოვრობ, დაიწყეთ ახალი გზა, ისეთი შეიძლება თქვენთვის წარმოუდგენელი იყოს. აი რაც მე ვთქვი წეღან, რომ ეს გზა, ანუ ეს თქვენი უნიკალურობა არის, როგორ იცით, თქვენ პირველ რიგში მე როგორც გითხარით, თქვენ ცხოვრებაში, ანუ სუსიახლეები მოდის, ისეთი რამ მოდის, რასაც მართლა თქვენ შეიძლება ვერ წარმოგიდგენიათ, შეიძლება ზოგი ცხოვრება ისე შეიცვალო, რომ მართლა თქვენ გაოცებული ხართ, რომ ღმერთო ეს რანაირად, არც მოველოდე ეგეთ ემოციას, თუნდა ეგეთ დაუშვოთ, აი, ну ეს ახალი გზა, ბევრისთვის არის ახალი გზა, როცა, ანუ ვიცით როგორ ამ სუბუქათ მივდერ, მიხარია, მე აი ეს კიდე როგორი მომენტი, იცით,
როცა შენ ხარ დაკავებული შენი საქმით, შენ უკვე უბრალოდ აკეთებ რამეს, გაიგე? ანუ მე ვაკეთებ, მე მსიამოვნებს, ანუ აი სხვათა შორის მე მყავდნენ გოგოები ძალიანაც ბევრი კონსულტაციაზე, რა ის სიტყვაზე, თუნდაც ახლა რო აი მაგალითად უვლიან დაუშვათ იმაში, რა ქვია, მოხუცებს ხო, ნუ ოჯახებში რომ მუშაობენ. და უთქვიათ, რომ იცი როგორ ვარ, აი თითქოს ჩემ სახლში ვარ რა. ანუ ხო იგივე სიტყვაზე რო დარჩ, ნუ ყოფილვე ყავე თქვა და ხა საქართველოში, უნდა მომევლო მე ჩემი სახლისთვის, უნდა მომევლო თქვა შეიძლება ჩემი დედამთილი მამამთილისთვის, თქვა დედმამისთვის და რაღაცა. მაგრამ ეგ არის რომ ამაზე კიდე ფულს მიხდიან. რა, მაგრამ აი ისე ვარ როგორც ჩემს სახლში და ნამდვილად, ანუ როგორც ოჯახის წევრი არის, წევრი არის უკვე ეს ადამიანი და იმას უკვე ეს როგორ არის, უფრო მეტი ანაზღაურობასაც, ნუ ზოგადად საჩუქრებს ჩუქნიან, რაღაცებს აძლევენ, ასე შემდეგ რა. ანუ როცა უკვე ისეთია, აი თვითონ სხვანაირად უყურებ, უფრო მსუბუქად მე ვუყურებ იმ საქმე, თუნდაც შეიძლება დაუშვო, თქვენ ახლა აკეთებთ ამ წუთში დაუშვო ვინმე, ნუ საჯაროა ეს გაშლა, ხო? ანუ იმ საქმეს, რომელიც ამ წუთში დაუშვო, ახლა სულ არ გიждდებით მაგაზე, მაგრამ უბრალოდ უყურებთ როგორიც, აი თვითონ მსუბუქად რა, არ ვითვირთები. ანუ აი როგორც ბავშვი რა, ანუ როგორ არის, იცით, რასაც უფრო შენ აკეთებს საქმე, თუნდაც არ ფიქრო ანაზღაურებაზე, ხო? აი ხალ დაუშვით რო არიჯდე, კი ბატონო, რა ზელაპარაკი, ყველა ჩვენ რამეს რაც ვაკეთებთ, ჩვენ გჭირდება ახლა ფინანსური თემა, იმიტომ რომ მაგით ცხოვრობ, ესა ნორმალურიც არის ახლა, რა ზელაპარაკი. მაგრამ როცა შენ უკვე სამყარო გაიცი რომ მოგცემს სამყარო, მაგრამ უფრო არ ახართ იმდა დაციკლული, აი ფული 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 რა გავაკეთე ფული, აი ეგეთი რაღაც, ანუ რა პენტაკლების დედოფალი და მაჩვენებენ იმას, რომ ანუ აქ ადამიანი უკვე არ არის დაციკლული იმაზე, რომ თქვა ახლა მარტო ფული ფული, მე ვარ უკვე ჩემ ცხოვრებაში, მე მსიამოვნებს რა ეს გზა, რომელიც მე ავირჩია, ან სხვათა შორის შეიძლება ას ბევრი თქვენთაგანი ფიქრობს იმაზე, რომ უკვე განვაახო ჩემი გზა, მაგალითად ახლა რა თქმა უნდა მე ვიტყვი შემოსწავლებზე, ვისაც არ მოსწონს, ეს ჩემი პრობლემა არ არის, მაგრამ მე ვიცი რომ ბევრისთვის ეს გზა აღმოჩნდა ახალი, როგორც თავის დროზე ჩემთვის იყო ეს გზა ახალი, როცა მე ავირჩიე რომ მე ვიქნები всё აცტაროლოგი ვიყავი, მასწავლებელი ვიყავი, სკოლის დირექტორი ვიყავი, ბიზნეს ტრენერი, კოუჩი, ეს ყველაფერი ყველაფერი და დამიგროვდა, ეხლა შემიძლია აი ასე ახალი გზა დავიწყო, რომელიც მე მსიამოვნებს, კაიგი? აი თქვენ შემოსწავლებს არიან ბევრი ეგეთი, რომ მართლა აი ეს ახალი გზა დაიწყეს, აქ სამყაროს თქვენსკენ არის გეუბნები. იმიტომ რომ ეხლა ავიღე ეს პოზიცია, როგორ ეს თქვენი უნიკალურობა სხვებზე ვლინდება და აი ეს მაჩვენებენ, რომ თქვენ როგორ და ზუსტად აი არის როგორ თქვენი ქმედება პირველ რიგში სხვებს აძლევს სიძლიერეს. თქვენ ახლა აქ ну ისეთი როგორ სხვებზე როგორ ხო, როგორ სხვებზე მოქმედებს. თქვენ იცით როგორ ახართ, ანუ თქვენი ცოდნით, თქვენი გამოცდილებით, თქვენ სხვებსაც ხსნით მათ გზას, გაიგეთ? ანუ შეიძლება აი რო ვინც გადის ახლა ინტერნეტში დაუშვოთ, ვინც უკვე იქ ახლა ძალიან უნიკალური საშუალება მართლა არის, როცა მოკუ ჩვენ შეგვიძლიათ ის რითიც შეგვიძლიათ ვიყოთ საჭირო სხვებს დავეხმაროთ, აი თუნდაც ახლა აი ამ მეშვეობით YouTube-ი არის თუ სხვა სოციალები არ აქვს მნიშვნელობა, აი ეს არის აქ არის თქვენი სიძლიერე, თქვენ შეგიძლიათ უკვე გასცდეთ სხვათა შორის ადამიანები, ვისაც თქვენ ეხმარებით, თქვენ აი თითქოს იცით როგორ ახალ სამყაროს ხსნით, აჩვენებთ ახალ გზას, თქვენ თვითონ ადამიანებს უფრო აძლევთ სტაბილურობას, ანუ ადამიანებისთვის საყრდენი ხართ, ზოგი თქვა ახლა ნუ აი ხო თქვენ თქვენი, იმიტომ რომ ბევრი სიტუაცია შემიძლია ზეგამდე ვილაპარაკო, იმდენი ინფორმაცია აქედან შემიძლია ავიღო რა. უბრალოდ ახლა როგორც ენერგია აიღეთ, რომ ისეთი სტაბილურობას აძლევთ, საყრდენი ხართ, ანუ მთელი სამყარო ხართ ამ ადამიანებისთვის, ვინც ახლა აი ეს თქვენი უნიკალურობა როგორ ეხმარება, გაიგეთ? რომ შეიძლება აი ნახეთ გამიშრა პირი უკვე, იმიტომ რომ ნაკაჭერო ძამუშავ,
ანუ ნახეთ როგორ არის ახლა, აქ არის ზუსტად ეს თითქოს როგორ არის, იცით, ну, მაგარი ძლიერი პიროვნება ხართ თქვენ სხვებისთვის, რომელიც აი შეიძლება ზოგისთვის, თქვათ, მართლა მთელი სამყარო ხართ, მართლა ძალიან მასშტაბური ადამიანი ხართ და ანუ შეიძლება თუ ეგ არიცით, უნდა იცოდეთ, რომ თქვენში დევს აი ამ ხალა რამე. კაი. რა უნდა შეცვალოთ თქვენში? აი ეს არის, რა უნდა შეცვალოთ და ზუსტად უნდა იმუშაოთ თქვენ. აი ეს თუ თქვენ კიდეთ გახართ და არ მიდიხართ, ხო? რა ქვია, არ აკეთებთ, ხო? კიდე თუ აკეთებთ, უფრო მეტად უნდა გააკეთოთ. აი რა უნდა შეცვალოთ თქვენში, რომ აქ ადამიანი ნახეთ შეიძლება თვითონ ატორმოზებს და შეიძლება ნახეთ რა უნდა შეცვალოთ თქვენი მერყეობა უნდა შეცვალოთ იმაში თუ რო თქვენ რამე გამოგივათ. გაიგეთ? ანუ აღარ არის საჭირო თქვენ იმერყევთ. მე რო ეს ვისწავლო თუ მომცემს ეგა მე წინსვლას. მე რო წავალ ამ გზით თუ აი ხო შეიძლება რომ მე ხა დავიწყო სწავლა ან დავით თქვა ჩავდო ჩემწოდნაში ფული და მე არ მექნება თქვა არანაირი პერსპექტივა. აი მე ხა რო დავიწყო ეს ახალი გზა ჩემი ცხოვრების თქვა ეხლა რას მომიტანს მე მექნება ეს ანაზღაურება. ანუ ხო შევძლებ მე გამომივა მე აი ეგეთი რაღაცა. ხოხდებით რა არავითარ შემთხვევაში ეს უნდა შეცვალოთ თქვენ რომ აი თქვენი თვით დაუჯერებელობა გაიგეთ მერყეობა იმაში რომ თქვენ ეს გამოგივათ მერყეობა იმაში რომ მე თუ ჩემში ჩავდე ფული თუ გამომივა თუ აი საერთოდ შევძლებ თუ არა მე გავაკეთო ის რასაც მე მაგ ჩაფიქრებული აი ეს ამაზე უნდა იმუშაოთ თქვენ უნდა იაროთ წინ ყველა მერყეობის გარეშე კი ბატონო, კიდევაც უნდა ჩადოთ თქვენში, იმიტომ რომ ყველაზე კარგი ჩადება ფულის არის თქვენს განვითარება, შეიძლება უეჭული, იმიტომ რომ უფრო მეც მოგცემს მერე, აი ეს მერყეობა და ეს თვით დაუჯერებლობა უნდა მოიხსნას და რა არ უნდა შეცვალოთ თქვენში, აი რა არ უნდა შეცვალოთ ის, რომ თქვენ სტაბილურად გინდათ განვითარება. ის რო არ უნდა შეცვალოთ არავითარ შემთხვევაში ის ანუ თქვენ ხართ აქ როგორ იცით აი აქ ადამიანმა უკვე სტაბილურად მე ვიცი რომ მე უნდა ვემსახურო ადამიანებს მე ვიცი რომ მე უნდა ვიმუშაო შეჭსუ ჩემს თავზე ანუ არავითარ შემთხვევაში არ უნდა აყვეთ თქვენ საზოგადოებას და არ უნდა გადაუხვიოთ თქვენს გზას თქვენ არავითარ შემთხვევაში აი ეს რაც თქვენ უკვე მოგწონთ ხო დაუშვოთ აი მე მინდა სულცვლილება მე მინდა სულ შევცვალო მე მინდა რომ ჩემი ცხოვრება სულ შეიცვალოს იმიტომ რომ ეს ტრანსფორმაციების გავლა არ უნდა შეცვალოთ არავითარ შემთხვევაში იმიტომ რომ ეს არის რასაც თქვენ გზრდის და გაძლევ თქვენ დიდ სიამოვნებას, გაიგეთ? ანუ დიდ სიამოვნებას რატო კი მტკივნეულია შეიძლება, მაგრამ საკმაოდ ძალიან სასიხარულო სიტუაცია. რა არ უნდა შეცვალოთ არავითარ შემთხვევაში აქ. აი კიდე ახლა ვკითხავ, მაგრამ აი არც არის საჭირო. სწორედ გავიგე. კი. რა, კი. ანუ არ უნდა შეცვალოთ თქვენ არავითარ შემთხვევაში ის გზა, სწორედ თქვი. ანუ ეს გზა, რომელიც ახლა ანუ არ უნდა უღალატოთ თქვენ, აი ახლა თქვენ ხართ დაუშვათ აქ ადამიანი არის, რომელიც სტაბილურად ახლა აქ ვერ მიაღწევდა ეს ადამიანი აი ამ ენერგიებს, თუ დაუშვათ არ იყოს ტრანსფორმაციაში, არ სწავლობდეს, არ უნდოდეს თავის განვითარება არავითარ შემთხვევაში. აი ამას გეუბნებიათ, რომ არ შეცვალო, იმიტომ რომ დიდი წინსვლა გელოდება, დიდი წარმატება გელოდება და შენ კი დიდი ცვლილებები გელოდება შენ და ანუ უდიდესი წარმატება შეიძლება შენ ახლა არ გჯერა, მაგრამ შენი ნერვიულობა ყველაფერი წავა, შენი ანუ დაუჯერებლობა წავა ყველანაირად. კიდე აბა რა მოდის? კი. თქვენ უფრო გაძლიერდებით, უფრო პროფესიონალი გახდებით, უფრო
თქვენი ცხოვრება შეიცვლება, აი მე შემიძლია გითხრათ, რომ აქ ესეთი ცვლილება წავა, თუნდაც აი ვისაც ახლა მაგალითად ურთიერთობაში პრობლემები აქვს, ხო, ვისაც ახლა ფიქრობს, რომ საერთოდ აი ჩემი ცხოვრება არ შეიცვლება, არაფერი, აი თუ ეგ რაღაცები დარჩა, ეს უნდა მოიშორო თქვენი ცხოვრებიდან, იმიტომ რომ დიდი ცვლილება გელოდებათ. პრობლემები ურთიერთობაზე, რაც გაქვს, წავას შეიცვლება და ნამდვილად თქვენი სიძლიერე, თქვენს გვერდით იქნება დაჟე ძლიერი მამაკაცის შემიძლია გითხრათ, აუცილებლად თქვენ მაგარი წინსვლა გელოდებათ. აი აქ ადამიანებს ელოდება დიდი წინსვლა, მაგრამ ეს არის, ანუ ახალი ცხოვრება, ახალი ცხოვრება, ახალი ენერგიებით სავსე და დიდი წინსვლა გელოდებათ. Ну, კი, აქ გაიხსნება თქვენი ვარსკვლავი, აქ გაიხსნება თქვენი გაიხსნება თქვენი ნიჭი, აქ გაიხსნება თქვენ იქნებით ძალიან აღიარებული პიროვნება, ну, რაღაც სასწაული ენერგიები მოდის რა მთავარში, რაც თქვენ ახლა გაწუხებთ, რაზეც თქვენ ახლა ნერვიულობთ. ეს ყველაფერი წავა, იმიტომ რომ აქ ადამიანი, აი აქ ადამიანი, რომელიც ახლა დღე აი ამ წუთამდე მიყურებს, არ გაჩერდება. ეს ადამიანი განვითარდება, ეს ადამიანი წინ წავა, ეს ადამიანი ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ თავისი ვარსკვლავი გახსნას, თავისი ნიჭი, თავისი სინათლე. იმიტომ რომ არის ეს ადამიანი საჭირო, არის ეს ადამიანი საზოგადოებისთვის და სამყაროსთვის და ანუ სანამ ისეთ როგორ არის, თუ ადამიანი არ ვითარდება, თუ ადამიანი არ მიდის თავის დანიშნულებებით, თუ ადამიანი არ ხსნის თავის თავში, აი ნიჭს, თუ ადამიანი არ არის სამყაროსთვის საჭირო, იმ ადამიანი ეს ადამიანი მიყავთ, ხო? იმიტომ რომ სული მოვიდა ევოლუციისთვის, სული მოვიდა განვითარებისთვის, სული მოვიდა იმისთვის, რომ იყოს საჭირო სხვებისთვის, იმიტომ რომ ჯერ თვითონ გადის რაღაცას და მე სხვებს ეხმარება. ვინც ამას არ აკეთებს, ვინც არ ვითარდება, ის ადამიანები სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ მიდიან, იმიტომ რომ არ არიან საჭირო სამყაროსთვის, ხო? ამიტომ თუ გინდა დიდხანს სიცოცხლე, იპოვეთ თქვენი პირადი დანიშნულება, მიიღებთ მაგას, განვითარდეთ და ეს 150 წელი იცოცხლებთ. Ну, შეიძლება 150 არა, მაგრამ ავტომატს არა, მაგრამ ну, ყოველ შემთხვევაში დიდხანს იქნებით აქ და აკვირდეთ, აბა აი ეს ბრძენი ადამიანები, გუროები, ხო, აი ძალიან საკმაო ძლიერები, ეგენი ხო არიან, აი долгожители რა, ანუ დიდხანს რო ცოცხლობენ, ხო, ცხოვრობენ, ხო? იმიტომ რომ საჭირო არის მაგათი ცოდნა და სანამ არ მოიწურება ის ისე თქვათ ვადაპიჩნე როგორ არის. ანუ ადამიანი, ვისაც უნდა გასცენ თავისი ცოდნა, მანამდე არიან ისინიც. დემშვიდობები ჩემო ლამაზებო, ჩემო უნიკალურებო. მიყვარხარ ძალიან, მადლობა ნდობისთვის და მადლობა რომ ისწრებ და ისწრებ ჩემთან.